ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია 17 ივლისს შინაგანსაქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ინფორმაციას ეხმაურება, რომლის მიხედვითაც მერაბ კაჭახიძემ თეიმურას შეეყლაშვილმა და ტარიელ ქარდავამ წინასწარ შედგენილი სქემის მიხედვით 7000 ლარი კონსერვატიული პარტიის მთაწმინდის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარეს გადასცეს, რათა პარტიის ანგარიშზე საწევრო სახით გადაერიცხათ. საიას განცხადებით სახეზე არ არის სისხლის სამართლის დანაშაული და ისინი საქმის შეწყვეტას მოითხოვენ. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს არის ამ შემთხვევაში ადგილი აქვს კანონის გაუმართლებლად ფართო და არაგონიურულ ინტერპრეტაციას, იმიტომ რომ სისხლის სამართლის კანონმდებლობიდან გამომდინარე დასჯადი არის ამომრჩევლის მოსყიდვა, მხოლოდ ამომრჩევლის მოსყიდვა და მაგალითად უკანონო შემოწირულობების განხორციელება ან პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონის სხვა მოთხოვნების დარღვევა, თუნდაც თვალსმაქცური გარიგებების დადების გზით არ წარმოადგენს სისხლის სამართლებრივად დასჯად ქმედებას.